დაპირისპირება თავისუფლების მოედანზე და საკრებულოს სხდომაზე ოპოზიცია ინვესტორისთვის თაბორის მთისა და პუშკინის სკვერის მიმდებარე ტერიტორიების გადაცემას აპროტესტებს. დასავლეთ საქართველოს შემდეგ აზიური ფაროსანას არსებობა დედაქალაქშიც დადასტურდა, რა რეკომენდაციებზე საუბრობენ სპეციალისტები. იყიდე ქართული ადგილობრივი ნაწარმის პოპულარიზაციისა და ექსპორტის წახალისების მიზნით თბილისმა პირველ საერთაშორისო ბიზნეს ფორუმს უმასპინძლა. ასობით გაუქმებული ავიარეისი დახურული სკოლები და შეფერხებები საავადმყოფოებში საფრანგეთში მასშტაბური გაფიცვა მიმდინარეობს, რას აპროტესტებენ ქვეყნის მოქალაქეები. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მოამბეს 18 საათზე ხმაური და დაპირისპირება საკრებულოს შენობასთან და საკრებულოს სხდომაზე. ევროპული საქართველოსა და ნაციონალური მოძრაობის წევრები და მხარდაჭერები თაბორის მთისა და პუშკინის სკვერის მიმდებარე ტერიტორიების ინვესტორი კომპანიისთვის გადაცემის საკითხის განხილვას აპროტესტებს. ორივე საკითხზე დედაქალაქის წარმომადგენლობითი ორგანოს უმრავლესობამ დადებითი გადაწყვეტილება მიიღო. ოპოზიციის დეპუტატებმა კენჭისყრამდე სხდომა პროტესტის ნიშნად დატოვეს. საკრებულოში მიმდინარე პროცესებს ანა ბროლაძე აშუქებს, მას პირდაპირ ეთერში ვთავთ, ანა გისმენთ. 31 მომხრე, 2 წინააღმდეგი, ერთმა დეპუტატმა თავი შეიკავა. ასეთი იყო კენჭისყრის შედეგები თაბორის მთასთან დაკავშირებით მიღებული გადაწყვეტილებისა, რაც შეეხება პუშკინის სკვერის მიმდებარე 1900 კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთის პრივატიზებას. ამ საკითხს ჰყავდა 29 მხარდამჭერი, ხოლო 3 მოწინააღმდეგე. დღევანდელ კენჭისყრებში მონაწილეობა მიიღეს მხოლოდ დამოუკიდებელმა დეპუტატებმა. საკრებულოს ოპოზიციური ფრაქციების წარმომადგენლებს ამ სხდომაში მონაწილეობა არ მიუღიათ. ისინი მათ პროტესტის ნიშნად დატოვეს საკრებულოს სხდომა. ბიუროს ფორმატში ისინი ითხოვდნენ საკითხის ამოღებას დღის წესრიგიდან და აცხადებდნენ, რომ არ იქნება კანონიერი იმ საკითხის ამშელობა, რომელთან დაკავშირებითაც სრულად არ არის წარმოდგენილი ოპოზიციური სპექტრის მოსაზრება. ისინი ამბობდნენ, რომ აუცილებელი იყო საკითხის გადაადება იმის გამოც, რომ პარლამენტის წევრებს ოპოზიციური ფრაქციების წარმომადგენლებს არ მიეცათ ამ სხდომაში მონაწილეობის უფლება და საკუთარი არგუმენტების წარდგენის უფლება. ამიტომ როგორც უკვე აღვნიშნე, მათ სხდომა პროტესტის ნიშნად დატოვეს, თუმცა ამ გადაწყვეტილებას წინ უძღოდა სიტყვიერი დაპირისპირება უმრავლესობის წევრებსა და საკრებულოს ოპოზიციური ფრაქციის წარმომადგენლებს შორის. არის ეს რა ცირკია, კი მარა, რა არის? რა ეს რა არის? რა ბატონო გიორგი, ნუ გეშინიათ საკუთარი თანამშრომლების. დავიკავოთ ადგილები. ბატონი მარიკა იდგება აქ და გავაგზავნებთ სხდომას. როდის ვითხოვ, შეიძლება კარგად ვერ დაგინახოთ ხოლმე. ხო და არა აჩვენოს ბოლომდე თავისი მიზნები, თავისი სახე, თავისი დამკვეთები და რასაც წარმოადგენს. კოლეგებო, დავძანდით თუ შეიძლება. დავძანდით თუ შეიძლება. მესმისო, თქვენ ვერ მართავთ სხდომას ისინი რომ შემოსულიყო, მაგრამ საკუთარ წევრებთანაც კი ვერ ახერხებთ იმას, რომ სხდომაზე ვიმისჯელოთ. ამიტომ რომ არ გაგვგამის იტყუებით, არც ერთ შეკითხვაზე პასუხი არ გამეცით. არც ერთ შეკითხვაზე სამართლებრივი აქტი რის საფუძველზე ატარებთ სხდომას დღეს. ვიცი რომ გინდათ რომ რაღაცა პროვოკაცია ემას. არა, იმიტომ რომ გეტყობა ახლა უბრალოდ. გეტყობა რომ ვიცი რომ გინდა რომ აქედან რაღაცა შოუ მოვაწყობა, არ არის? საკრებულოს უმრავლესობა და განსაკუთრებით სპიკერად დეგრადირებულია. აბსოლუტურად წინააღმდეგობით გვაყენებთ. შეურაცხყოფას ნუ გვაყენებთ, გალბატონო. შესაძლებლობა არ ჩამოშალო. საკრებულოს ოპოზიციამ სამარცხვინო და არალეგიტიმური უწოდა დღევანდელ სხდომას, რომელზეც უკვე კენჭი უყარეს ორ ყველაზე მნიშვნელოვან საკითხს, 40 საკითხიდან, რომელზეც დღეს მსჯელობდნენ უმრავლესობის წევრები. ოპოზიცია ამბობს, რომ ისინი აუცილებლად სწავლენ სასამართლოში და ამ საკითხს გაასაჩივრებენ, იმიტომ რომ არის არალეგიტიმური, რადგან პარლამენტის წევრებს მიუხედავად იმისა, რომ მათ აქვთ პარლამენტის რეგლამენტით საკრებულოს სხდომებში მონაწილეობის უფლება, დღეს ეს შესაძლებლობა არაკანონიერად შეეზღუდათ. ოპოზიცია მაგალითად ევროპული საქართველო მოუწოდებს კოლეგებს, რომ ისინი დასხდნენ ითათბირონ და შეჯერდნენ ერთობლივ სამართლებრივ ტექსტზე, რითაც ისინი უკვე წარსდგებიან სასამართლოს წინაშე და გააპროტესტებენ დღეს მიღებულ საკრებულოს უმრავლესობის გადაწყვეტილებას.
კომენტარი შემიძლია გავაკეთო ერთადერთი მონები. დღეს სამსაკრებულოს დარბაზში არის მონების პარადი. აი ეს ადამიანები აბსოლუტურად სამარცხვინოდ გამოიყურებიან დღეს, რომლებიც ფიზიკურ შეხებასაც არ მოერიდნენ ჩვენ საკრებულოს ხდომაში ამ საკითხის გაპროტესტების გამო და დღეს საკრებულოს უმრავლესობა იღებს დანაშაულებრივ გადაწყვეტილებას. გაცდა ყველაფერი ეს ზღვარსა და მოხდა საკრებულოს დეპუტატების ფიზიკური გამოწვევა ხდომათა დარბაზიდან და სიტყვის თქმის ჩამორთმევის უფლება. ხდომა სრულიად უკანონოა, იგი არ ღვევს რეგლამენტს, იგი არ ღვევს მოქმედ კანონმდებლობას, მის მიერ მიღებული ნებისმიერი გადაწყვეტილება არის უკანონო. კითხვები, რომელიც დაიცვა ოპოზიციის მხრიდან, არც ერთზე პასუხი გაცემული არ არის. დღეს საკრებულოს ყავს ყველაზე მშიშარა საკრებულოს თავმჯდომარე, რომელსაც არც პასუხები ჰქონდა შეკითხვებზე, არც აქტი ჰქონდა გამოცემული, რის საფუძველზე დახურა სხდომა. სად არის მერობის კანდიდატი ოცნებიდან ბატონი კალაძე, რომელიც ხალხს პირდება, რომ იქნება გამჭვირვალე პროცესი მერიაში, რომ გაწვანებაზე იმზრუნებს, რომ რეკრეაციული ზონებია მისთვის პრიორიტეტი. დღეს ეს ყველაფერი გადახაზა ქართულმა ოცნებამ. ჩვენ მივიღეთ ესეთი გადაწყვეტილება, რომ დავრჩენილიყავით, დაგვესვა ის შეკითხვები, რომელიც გვაწუხებს ჩვენს და ჩვენს მოსახლეობასაც და მიგვეღო პასუხები. ჩვენ ვერ მივიღეთ სასურველი პასუხი და ამიტომაც დავაფიქსირეთ ჩვენი პოზიცია და ჩვენ მხარი არ დაუჭირეთ აღნიშნულ საკითხებს. ოპონენტების კრიტიკის პასუხად საკრებულოს თავმჯდომარე ამბობს, რომ ოპოზიციას აქვს რა თქმა უნდა სამართლებრივი გზა, მათ შეუძლიათ გამოიყენონ ეს ბერკეტი და 30 დღის ვადაში გაასაჭირონ საკრებულოს დღეს მიღებული გადაწყვეტილება, რაც შეეხება უმრავლესობის შეფასებებს. ისინი აღნიშნავენ, რომ ევროპული საქართველოს ნაციონალური მოძრაობა მათ მხარდამჭერებთან ერთად მოწადინებული იყო, რომ მოეწყო ცირკი, როგორც უმრავლესობის წევრები აცხადებენ. ეს განცხადებები არაერთ გზის გაკეთებულა საკრებულოს დღევანდელ სხდომამდე, სწორედ ეს გახდა იმ გადაწყვეტილების მიღების საფუძველი, რომ დღევანდელ სხდომაზე დღევანდელი სხდომა დაიხურა პარლამენტის წევრებისთვის და მათი მხარდამჭერებისთვის და შენობაში განთავსებულები იყვნენ და მობილიზებულები იყვნენ სამართალდამცველები, რომლებიც შენობაში საკრებულოს შენობაში უშვებდნენ მხოლოდ საკრებულოს წევრებს, აპარატის თანამშრომლებს და ჟურნალისტებს. წარმოგვიდგენთ ღირებულება ჩამორა 102,000 ლარი და სწორედ აი ამ პირობის, ანუ ამ თანხის გადახდის სანაცვლოდ წარმოგიდგენთ პროექტს და ხელშეკრულებას, რომლის თანახმადაც გადავცემთ 4,433 კვადრატულ მეტრს. ვთხოვთ თქვენს თანხმობას. 1,200,000 ლარის ინვესტიცია ნიშნავს პირდაპირ ქალაქის ბიუჯეტში ქონების გადასახადს 12 მილიონს რა. ყოველწლიურად ძალიან ბევრი 2,000 კაცზე მეტი დასაქმებული ჩვენი თანამოქალაქე, რომლების ხელფასის საშუალოდ იქნება 1,000 ლარი რა. აქედან ყოველთვიურად 20% გადახდილი ბიუჯეტში რა. აი ამ ციფრებზე არავინ არ ლაპარაკობს, იმიტომ რომ ამ ადამიანების, ვინც ეწინააღმდეგება ამ პროექტს, სახელმწიფოებრივი აზროვნება არის 0. ჩვენ ძალიან კარგად ვიცით რა ჭირდება თბილისს და გვაქვს ამის ლეგიტიმაცია და მანდატი მოცემული ხალხისგან. თავმჯდომარემ დღეს მიიღო ძალიან ლოგიკური გადაწყვეტილება მათ არ შემოშობასთან დაკავშირებით, ვინაიდან ესენი არ არიან პარლამენტის წევრები, ესენი არიან ჩვეულებრივი ხულიგნები, რომლებიც არიან ჩარჩენილი წარსულ დროში და აქედან გამომდინარე არ მივცემდით მათ საშუალებას, რომ მოეწყოთ აქ დემარში და მოეწყოთ აქ შოუ, რომელსაც ისინი აწყობენ უკვე რამდენიმე ხანია. ეს არის კოლეგიალური გადაწყვეტილება, რომელსაც ჩვენ დაუჭირეთ მხარი, იმიტომ რომ თავიდან უნდა აგვეცილებინა აი შოუ, რომელიც გარეთ იდგმეოდა. აი შოუ მაშინ გადმოინაცვლებდა საკრებულოს შენობაში, დიმიტრი ყიფიანის სახელობის დარბაზში და აი აქ გამეორდებოდა ეს ყველაფერი. ქალაქისთვის ეს არის ერთ-ერთი უბწყინვალესი პროექტი, სადაც შედის 1,5 მილიარდამდე ინვესტიცია. ამაზე უნდა გამახვილდეს ყურადღება. ეს არის ის საქმე, რომელსაც საკრებულო აუცილებლად დაუჭერდა მხარს. საკრებულოს თავმჯდომარეს ჩვენ ვკითხეთ, ვინ მიიღო დღეს საკრებულოს შენობის მიმდებარე და თავად შენობის შიგნით სამართალდამცავთა მობილიზებასთან დაკავშირებით გადაწყვეტილება და რას ეყრდნობოდა ეს გადაწყვეტილება. გიორგი ალიბეგაშვილი პასუხობს, რომ საკრებულო არის კოლეგიალური ორგანო, რომელიც ხმათა უმრავლესობით იღებს ამა თუ იმ საკითხთან დაკავშირებით გადაწყვეტილებას. შესაბამისად, ეს გადაწყვეტილებაც იყო მიღებული ამ პრინციპის გათვალისწინებით და გადაწყვეტილებას საფუძვლად დაედო 29 სექტემბერს საკრებულოში განვითარებული მოვლენები, ისევე როგორც ის განცხადებები, რომელიც ისმოდა ოპოზიციური სპექტრის მხრიდან, რომ ისინი არ მისცემდნენ საკრებულოს უმრავლესობას სხდომის ჩატარების და გადაწყვეტილებების მიღების საშუალებას.
მადლობა ანა, ეს ანა ბროლაძე იყო. საკრებულოს სხდომის დაწყებამდე თავისუფლების მოედანზე ევროპული საქართველოსა და ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები შეიკრიბნენ. დეპუტატები საკრებულოს სხდომაზე დასწრებას ითხოვდნენ, თუმცა ისინი შენობაში სამართალ დამცავებმა არ შეუშვეს, რასაც დაპირისპირება მოყვა. აქციაზე 8 პირი დააკავეს. რა ვითარება ამ წუთისთვის თავისუფლების მოედანზე? გიორგი კობერიძე გვერდება პირდაპირ ეთერში დეტალებით. გიორგი, გისმენთ. საკრებულოსთან ამ წუთისთვის ნაციონალური მოძრაობის საპროტესტო აქცია დასრულებულია, მათ რამდენიმე წუთის წინ გადაინაცვლეს პუშკინის სკვერში, სადაც რამდენიმე წუთის წინ გააკეთა ლუდუმაშვილმა განცხადება მათ საომალო გეგმებთან დაკავშირებით. ისინი აპირებენ საპროტესტო აქციების გაგრძელებას, რათა გააპროტესტონ საკრებულოს გადაწყვეტილება ტერიტორიების გასხვისებასთან დაკავშირებით. მანამდე კი რამდენიმე საათის განმავლობაში ნაციონალური მოძრაობის აქციაზე ვითარება დაძაბული იყო. რამდენჯერმე დაიძაბა ვითარება და მას შემდეგ ხდებოდა ფიზიკური შეხლა-შემოხლა, რაც პარტიის წევრები და აქტივისტები ცდილობდნენ საკრებულოს შენობაში შესვლას, როგორც პარტიის წევრი დეპუტატები ამბობდნენ, სამართალდამცველებს არ ქონდათ არანაირი უფლება, რომ დეპუტატები არ შეეშვათ საკრებულოში და არ დასწრებოდნენ სხდომას. ასევე ვითარება დაიძაბა მაშინაც, როდესაც საკრებულოს დეპუტატი ირაკლი ნადირაძე ცდილობდა საკრებულოს შენობაში შესვლას და სხდომაზე დასწრებას, თუმცა მას ამის უფლება არ მიეცა. ფიზიკური დაპირისპირებას ჰქონდა ადგილი ასევე მაშინ, როდესაც ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლების დაკავება მოხდა სამართალდამცველების მხრიდან. პარტიის წევრების ინფორმაციით საერთო ჯამში 8 პირი დააკავეს. ამას ადასტურებს შინაგან საქმეთა სამინისტროც. მათი ინფორმაციით ისინი ადმინისტრაციული წესით არიან დაკავებულები. საკრებულოს წევრი მოდი შევიდეთ რა, მოდი გამიშვი რა. დეპუტატი არის რა? ბიჭო, რა საერთოდ? დაიყვანე ბიჭო. არა, ბიჭო, ბიჭო, გაიყვანე ბიჭო. დეპუტატები შეუშვით. შემოყავით, გადასაკეთეთ. გადასაკეთეთ ბიჭო. თქვენ ვინ უნდა დაიცვათ? უდანაშაული არ გვაქვთ უფლება რომ გაგვაჩეროთ, არ გცხვენიათ რომ მიხვალთ სახში და თქვენ შულს შეხედავთ თვალებში. ვის იცავთ, რას იცავთ? არ ღვევთ კონსტიტუციას, არ ღვევთ ყველანაირ კანონს. ხელი არ შეახოთ ეხა. არ შეგხვდებათ, ხელი არ შეახოთ. დეპუტატს რა უფლებით არ უშევთ? არ გცხვენიათ პროსტა, იქ რას გავაკეთებ? კითხვებს დავსვამ. ხელი არ შეახოთ. კითხვებს დავსვამ ქართულ ოცნებას, იქ რას გავაკეთებ? არ გცხვენიათ ხალხო? ნუ არ ღვევთ ხალხო კანონს, ნუ არ ღვევთ კონსტიტუციას, არ გცხვენიათ. ახალი აპრობირებული მეთოდი აქვს. დააკავებენ, რაც იყო მერიაში ადამიანს და შეყავთ დაკავებული ადამიანი და გადაყავთ არა პოლიციის განყოფილებაში. რაც იყო დედაქალაქის მერიასთან გამართული შეხვედრის შემთხვევაში იგივე გააკეთეს რამდენიმეჯერ დღეს აქ. ამას მაინც იმედია, რომელიღაცა თქვენი ტელეკომპანია გადაიღებს და როგორ შეიყვანეს დაკავებული ადამიანი, პოლიციაში კი გადაიყვანეს. საკრებულოს შენობაში შეიყვანეს. აი ბატონი ალადაშვილი გიორგი, რომელიც აი აქ ეს ურცხვად იღიმება.
ზონდერი პოლიციის ხელმძღვანელის თბილისის სამმართველოში. აი დგას იმისი მამაცობაც არ ყოფნის, რომ დარტყმის ქვეშ არ დააყენოს თავისი კოლეგები. რამდენიმე ჩვენი თანამშრომელია დაკავებული მათი მოხდა ჩემ თვალწინ გაიტაცეს პირდაპირ ხელის მოკიდება ვერ მოასწარი უბრალოდ რომ არ წაეყვანა ბესო გაზდელიანი დაკავებულია ჩვენი მაჟორიტარობის კანდიდატი კოტა იოსელიანი ეს არის დღევანდელი ამათი ხელისუფლება ქუჩაში გაჩერების უფლებასაც არ გაძლევენ რომ აქედან ხმამაღალი პროტესტი გაიგონ ამისაც კი ეშინიათ ნაციონალური მოძრაობის აქციის პარალელურად აქციას მართავდნენ ევროპული საქართველოს წარმომადგენლებიც ისინიც ასევე აპროტესტებდნენ საკრებულოს გადაწყვეტილებას ტერიტორიების გასხვისებასთან დაკავშირებით თუმცა ამ აქციაზე დილას განვითარებული მოვლენებისგან განსხვავებით ვითარება არ დაძაბულა დილით კი ვითარება მას შემდეგ დაიძაბა რაც ევროპული საქართველოს მერობის კანდიდატი ელენე ხოშტარია და ასევე პარტიის პარლამენტარი დეპუტატები ცდილობდნენ საკრებულოს შენობაში შესვლას ისინი ცდილობდნენ სამართალდამცველების კორდონის გარღვევას და ამ გზით შენობაში შესვლას მათი განცხადებით სამართალდამცველები არღვევდნენ პარლამენტის რეგლამენტს, როდესაც პარლამენტის დეპუტატს წარმომადგენლობით ორგანოში სხდომაზე დასწრების უფლებას არ აძლევდნენ. გარდა იმისა, რომ ერთლარად აზრევენ მილიარდებს და ფაქტობრივ მმართველს ამ ქვეყნის მათ უფროს ივანიშვილს ჩვენ საერთო ქონებას დამოკიდებულებაც ხალხის მიმართ, ხალხის რჩეულების მიმართ არ აქვს უშუალო რომელი პარტიიდან არიან. კანონის მიმართ, რაც დღეს ჩვენ ვიხილეთ, როდესაც დეპუტატებს უტიფრად გვეუბნებიან, რომ არ აინტერესებს კანონში იქ რაც წერია, უბრალოდ აი ესე უნდათ, ესე სწრაფად და შეწუხების გარეშე უნდათ, რომ შეასრულონ დაკვეთა შუშის სასახლიდან, რაც მიიღეს მათ. აი ეს არის გამოხატულება, რატო არ გზნობს ეს ხალხი თავს ანგარიშვალდებულად ხალხის მიმართ, ამიტომ იზრდება სიღარიბე, ამიტომ იზრდება კრიმინალი, ამიტომ იდის ქვეყანა უკან ყველგან, იმიტომ რომ ხალხი რომელიც არის დღეს ხელისუფლებაში, არ გზნობს თავს ანგარიშვალდებულად საზოგადოების წინაშე. ქართული სახელმწიფო თბილისელები არ მიიღებენ კაცებელს და მოძალადე ხელისუფლებას, რომელიც თავის თავს აყენებს კანონზე მაღლა. დღეს ჩვენ ნახეთ, რომ პოლიციელებსაც აიძულეს, რომ დაერღვიათ კანონი, ყველანაირი კანონი გადახაზეს. პასუხსაც კი ვერ ცემენ ვერავის ამ საკრებულოში, იმიტომ რომ სამწუხაროდ ისინი არიან დამორჩილებულები ერთ ადამიანს ბიძინა ივანიშვილს. დღეს ჩვენ მშვიდობიანად ეს გავაპროტესტეთ, ჩვენ არ გადავდივართ კანონის ზღვარს, მაგრამ ვიქნებით ძალიან პრინციპულები იმაში, რომ საქართველოში ეს ხელისუფლება შეიცვალოს. ამ დროისთვის საკრებულოსთან მშვიდი ვითარება ადგილზე რჩებიან სამართალდამცველები უსაფრთხოების ზომები დღეს დილიდან გამკაცრებული იყო საკრებულოსთან მობილიზებული იყვნენ სამართალდამცველები და შენობაში მხოლოდ ჟურნალისტებს საკრებულოს წევრებს და ასევე საკრებულოს თანამშრომლებს უშვებდნენ. მადლობა ეს გიორგი კობერიძე იყო და საკრებულოს შენობაში პარლამენტის დეპუტატების არ შეშვებასთან დაკავშირებით განცხადებას აკეთებს შინაგან საქმეთა სამინისტრო განცხადებაში ნათქვამია საკრებულოს შენობაში საქართველოს პარლამენტის წევრების არ შეშვების საკითხზე აღსანიშნავია რომ საქართველოს პარლამენტის რეგლამენტის მე-16 მუხლის მესამე ნაწილის დექვე პუნქტის თანახმად პარლამენტის წევრს უფლება აქვს შეუფერხებლად შევიდეს ყველა სახელმწიფო ორგანიზაციაში გარდა საქართველოს კანონმდებლობით დადგენილი გამონაკლისი შემთხვევებისა შესაბამისად კანონი რომელიც ამ უფლებას ანიჭებს პარლამენტის წევრს თავადვე ადგენს შეზღუდვასაც სხვა საკანონმდებლო აქტებით დადგენილი გარემოებების სასარგებლოდ. ხაზგასმით აღნიშნავთ, რომ პოლიცია მოქმედებს კანონის ფარგლებში. ნათქვამია შინაგან საქმეთა სამინისტროს განცხადებაში. საკრებულოსთან მომხდარი დაპირისპირების დროს დაკავებული 8 პირი თბილისის პოლიციის მთავარ სამმართველოშია გადაყვანილი. სამმართველოს შენობასთან უკვე მივიდა ადვოკატი, რომელიც დაკავებულებთან შეხვედრას ამ დრომდე ვერ ახერხებს. ადგილზე იმყოფება ერთ-ერთი დაკავებულის ერთიანი ნაციონალური მოძრაობის დედაქალაქის საკრებულოს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატის კოტე იოსელიანის ოჯახის წევრებით. ერთ-ერთმა მათგანმა აკაკი ბოკუჩავამ სიძის ადგილსამყოფელის დადგენის მიზნით სამმართველოს ეზოში შესვლა სცადა, თუმცა მას დაცვის თანამშრომლებმა წინააღმდეგობა გაუწიეს. მეკიდაების 65 წლის კაცი. აქ შემოჭრა არ შეიძლება. მაშინ გამიგე სად არის ჩემი სიძე? ტელეფონით. არ მინდა ეს ლაპარაკი, მოიცა უკვე ნახევარი საათია ვისმენ. ჩემი სიძე სად არის გამაგებული? მიუხედავად ჩვენი კანონიერი მოთხოვნისა, რომ შევხედროდით ადმინისტრაციული წესით დაკავებულ პირებს ამ დრომდე ვერ მოხერხდა ეს. ისინი ასახელებენ, რომ შეხვედრის დამორყოლებელი გარემოება არის საშვების დაშვება, თუმცა ჯერ კიდევ სამუშაო საათები არის, თუმცა საშვის დაშვება ამ დრომდე არ ხერხდება.
საკრებულოსთან განვითარებული მოვლენები ხმაურის მიზეზია პარლამენტის ბიუროს ხდომაზე. დღის წესრიგით გათვალისწინებული საკითხების გარდა დედაქალაქის წარმომადგენლობით ორგანოში არსებულ ვითარებაზე ოპოზიცია უმრავლესობა საკუთარი პოზიციის დაფიქსირებას თხოვს. უმცირესობის დეპუტატებს აინტერესებთ, რატომ არ შეუშვეს პარლამენტის წევრები საკრებულოს შენობაში. უმრავლესობის განცხადებით, მაშინ როდესაც ოპოზიციას წინასწარ აქვს დაანონსებული დესტრუქციული მოქმედება, საკრებულოს აქვს უფლება მიიღოს შესაბამისი ზომები. შეგვესრულებინა დღის სხვა მთავარი თემები: ლადო ჭანტურია, ლალი ფაფიაშვილი თუ ოთარ სიჭინავა, ვინ გახდება ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს მოსამართლე საქართველოსდან დღეს უნდა გაერკვეს. კენჭისყრა დაწყებულია. საქართველოს მიერ წარდგენილ მოსამართლეებს ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის სესიაზე მსჯელობენ. არჩეული მოსამართლე საქმიანობას იანვრიდან შეუდგება. ქეთი ქარდავა სტრასბურგიდან. ვასილ, კენჭისყრა დასრულდება 1 საათში. ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის წესების თანახმად დღეს დილით გამოცხადდა კენჭისყრა 10 საათზე მოსამართლის არჩევის შესახებ და მთელი დღის განმავლობაში ასამბლეის წევრებს, დეპუტატებს ჰქონდათ იმის შესაძლებლობა, რომ საკუთარი არჩევანი გაეკეთებინათ. თუ ხმების რაოდენობას ვერ დააგროვებს, რაც არის აუცილებელი გამარჯვებისთვის ვერც ერთი კანდიდატი, მაშინ კენჭისყრა დაინიშნება ხვალ-დილით და შესაბამისად გამარჯვებულის შესახებ უკვე ინფორმაცია გვეწოდინება ხვალ საღამოს. თუმცა ქართული დელეგაციის წარმომადგენლები ამბობენ, რომ მათ აქვთ იმედი იმის, რომ პროცესი დასრულდება დღეს და მოსამართლეს აირჩევენ. ასევე, როგორც დელეგაციის ხელმძღვანელმა თამარ ჩუგოშულმა ჩვენ გითხრა, მას აქვს იმედი იმის, რომ ასამბლეა მხარს დაუჭერს იმ კანდიდატს, ვისაც რეკომენდაცია მისცა კომიტეტმა. კომიტეტთან გასაუბრება სამივე კანდიდატს ჰქონდა 29 სექტემბერს პარიზში და ამ გასაუბრების შედეგად კომიტეტმა ხმების უმრავლესობა დააგროვა ამ გასაუბრებაზე ლადო ჭანტურიამ და კომიტეტმა რეკომენდაცია მისცა ლადო ჭანტურიას. ის ყველაზე კვალიფიციურ კანდიდატად არის დასახელებული. მეორე ადგილზე ხმების რაოდენობის მიხედვით არის ლალი ფაფიაშვილი. დღეს სამივე კანდიდატს უყრიან კენჭს. ეკაბესელიამ გითხრა, რომ როგორც წესი, ასამბლეა ითვალისწინებს კომიტეტის რეკომენდაციასა და პოზიციას და სწორედ აქედან გამომდინარე არის მოლოდინი იმის, რომ გაიმარჯვებს ლადო ჭანტურია. თუმცა, რა თქმა უნდა დაველოდოთ კენჭისყრის საბოლოო შედეგებს. ამით დასრულდება თუ კი გამოავლენენ გამარჯვებულს ხანგრძლივი პროცესი, რომელიც თან ახლდა მოსამართლის არჩევას. როგორც იცით, გაცილებით ადრე უნდა აერჩია ამ ორგანოს მოსამართლე, რომელიც გააგრძელებდა მუშაობას ევროპულ სასამართლოში, თუმცა იუსტიციის სამინისტროს რამდენჯერმე მოუხდა კონკურსის ხელახლა გამოცხადება. ჩვენ მოსამართლის არჩევას ველოდებოდით წინა სხდომაზეც საპარლამენტო ასამბლეის ზაფხულის სესიაზე, თუმცა კომიტეტმა მაშინ სია დაიწუნა და იუსტიციის სამინისტრომ ახალი კონკურსი გამოაცხადა. დაველოდოთ დღის ბოლოს სავარაუდოდ 8 საათამდე თბილისის დროით ჩვენ გვეწოდინება დღეს გამართული კენჭისყრის შედეგები. ეს ქეთი ქარდავა იყო. ტელეკომპანია იმედის წილის იძულებით დათმობაზე სასამართლოში გიორგი ჯაოშვილი გამოიკითხა. ჯაოშვილი ბადრი პატარკაციშვილის ბიზნეს პარტნიორი და ტელეიმედის ერთ-ერთი მესაკუთრე იყო. მოწმე 2008 წლის მოვლენები გაიხსენა, როდესაც მას ჯერ იმედის წილი დაათმობინეს, შემდეგ კი კომპანიის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარის თანამდებობა დაატოვებინეს. მოგვიანებით ის ასევე იძულებით გადააყენეს მთაწმინდის პარკის გენერალური დირექტორის თანამდებობიდან. თეონა ხუბულავა განაგრძობს თემაზე საუბარს მოამბის პირდაპირ ეთერში. თეონა, გისმენთ. საკმაოდ ხანგრძლივი იყო გიორგი ჯაოშვილის დაკითხვა. მან გაიხსენა 9 წლის წინ მომხდარი მოვლენები და აღნიშნა, რომ რამდენიმე მილიონი დოლარით შეფასებული აქციები მან გადააფორმა 420,000 ლარად. მან განმარტა, რომ ეს მოხდა ზეწოლის შედეგად სანოტარო ბიუროში, იქ სადაც იმყოფებოდნენ სამხედრო პოლიციის წარმომადგენლები. მისი თქმით, ასევე ამ წილების გადაფორმებას ესწრებოდა ტელეკომპანია იმედის ერთ-ერთი ყოფილი დირექტორი გიორგი ისაკაძე. გიორგი ისაკაძე, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, შემდგომ სხდომებზე უკვე დაიკითხება ამ საქმესთან დაკავშირებით მოწმის სახით. მანამდე მან ჩვენთან განმარტა, რომ ის სატელევიზიო კომენტარს ამ თემაზე არ გააკეთებს. ქონების იძულებით გადაფორმების საქმე არის გაერთიანებული 7 ნოემბრის აქციის დარბევისა და ასევე ტელეკომპანია იმედში შეჭრის ეპიზოდებთან ერთად. სწორედ ამიტომ ბოლო სხდომების განმავლობაში სასამართლო უსმენს იმ მოწმეებს, რომლებიც პროკურატურის ინფორმაციით ფლობენ ინფორმაციას ქონების გადაფორმებასთან დაკავშირებით. შემდგომ სხდომებზე უკვე როგორც საქმის პროკურორებმა განმარტეს, დაიკითხებიან ის მოწმეები, რომელთა დაკავშირებითაც დღეს ბადრი პატარკაციშვილის ყოფილმა ბიზნეს პარტნიორმა ისაუბრა. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ უკვე 2 წელზე მეტია მიმდინარეობს ექს-პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილის და ასევე 4 ყოფილი მაღალჩინოსნის გიგი უგულავას, ვანო მერაბიშვილის, დავით კეზერაშვილის და ზურაბ ადეიშვილის ბრალდების საქმეზე არსებითი განხილვა და ამ დრომდე ჯერ კიდევ სასამართლო განხილვები პროკურატურის მტკიცებულებების გამოკვლევის ეტაპზეა.
მადლობა თეონა, ეს თეონა ხუბულავა იყო. იყიდე ქართული თბილისში პირველი საერთაშორისო ბიზნეს ფორუმი გაიმართა ღონისძიებაში, როგორც დამწყები, ისე ბაზარზე უკვე კარგად დამკვიდრებული ქართული კომპანიები მონაწილეობდნენ. ფორუმის მიზანი ქართული ნაწარმის პოპულარიზება და ექსპორტის სახალისება. გიორგი გიგანის სიუჟეტი დეტალებით. ვაწარმოებთ ქაწითელის წვენით, კახური წესით დამზადებულ ჩურჩხელას, არის ნიგვზით და არის თხილით, ეს არის და ნომერე უკვე ეს შეფუთვები არის. აფციაურების ოჯახური ბიზნესი ბაზარზე თავის დამკვიდრებას იწყებს. სახელმწიფო დაფინანსებით თამარ აფციაურმა ოჯახური წესით დამზადებული ტრადიციული ქართული ტკბილეულის წარმოება ძმასთან ერთად დაიწყო. ქართული ბრენდითა და შეფუთვით მათი ჩურჩხელა დღეს პირველ საერთაშორისო ბიზნეს ფორუმზე სადეგუსტაციოდ მოიტანეს. ჩვენც მოგწონს სხვათა შორის, რაც ძალიან საინტერესო იყო იმისთვის, რომ ევროპის ბაზარზე შევიტანოთ, როგორი ფორმით უფრო იქნება მიმზიდველი მათთვის. აფციაურების მსგავსი დამწყები ბიზნესების ხელშეწყობა ბიზნეს ფორუმ იყიდე ქართულის ერთ-ერთი მიზანია. პოტენციურ ბიზნეს პარტნიორებს ფორუმის მონაწილეებს შორის ყველაზე მეტად სწორედ ახალი ქართული ბრენდები ეძებდნენ. საშუალება გვეძლევა ჩვენი პროდუქცია შევთავაზოთ ისეთ იურიდიულ პირებს და ისეთ მაღაზიებს და ისეთ მწარმოებლებს, რომლებსაც დაინტერესებული არიან ჩვენი პროდუქციით და უკვე რამდენიმე შეთავაზება გვაქვს. აწარმოე საქართველოში ამ პროექტს დაფინანსდა და გაიხსნა საწარმო სიღნაღის რაიონის სოფელ საქობოში. პირველი მოსავალია ჩვენი და მაისის თვიდან უკვე შემოვედით ქართულ ბაზარზე. ბიზნეს ფორუმის პანელურ დისკუსიებზე დღეს ქართული ნაწარმის ექსპორტზე, დისტრიბუციასა და სახელმწიფო შესყიდვებში არსებულ გამოწვევებზე მსჯელობდნენ. აღინიშნა, რომ აუცილებელია ფინანსებზე ხელმისაწვდომობა გაიზარდოს. ერთ-ერთი მთავარი პრობლემა კი პროდუქტის ერთიანი მიმწოდებლის არარსებობაა და გამოსავალი ამ მხრივ მცირე მეწარმეების გაერთიანებაა. გაყიდვებს სჭირდება ძალიან ბევრი ადამიანის მონდომება, მათ შორის ქსელის, მათ შორის დისტრიბუციის მხარის, მათ შორის წარმოებლის. თუმცა ჩვენი ამოცანა დღეს არის, რომ საჭირო ხალხს ერთ სისტემაში მოუყაროთ თავი. აქ მონაწილეობას ღებულობს ის კომპანიები და ის დელეგატები, რომლებიც თქვათ დღესდღეობით ქმნიან იმ კრიტიკულ მასას პროდუქციის ქართulis, რომელიც შეიძლება მიწოდებული იყოს როგორც ექსპორტზე, თავის ხარისხის მაჩვენებელი მხრივ და თავისი მიწოდების სტაბილურობით. ვფიქრობთ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარებაა და ერთ-ერთი რეალური ბარიერი ეს გახლავთ თანხების მოზიდვა აი ამ ტიპის საწარმოებისთვის. სხვა ქვეყნების ბაზრებზე საექსპორტო პოტენციალის ათვისებაზე კომპანიებს კომერციული მრჩევლებიც დაეხმარებიან, რომლებიც მუშაობას წლის ბოლოდან შეუდგებიან. ერთ-ერთი ამოცანა იქნება პოტენციური ინვესტორების იდენტიფიცირება, კიდევ უფრო მეტ ინვესტორს რომ მიაწოდოთ ინფორმაცია ჩვენი ქვეყნის საინვესტიციო კლიმატზე და ბიზნეს გარემოზე და საინვესტიციო პროექტებზე, კონკრეტული საინვესტიციო პროექტები იქნება წარდგენილი. რამდენად დაეხმარება ქართულ სტარტაპებს ბიზნეს ფორუმი იყიდე ქართული ამას დრო აჩვენებს. ფორუმი ტრადიციულ სახეს მიიღებს და ის ყოველწლიურად გაიმართება და დღევანდელი დღის შედეგებსაც სწორედ მომდევნო ფორუმზე შეაჯამებენ. საზოგადოებრივი მაუწყებელი საერთაშორისო პარტნიორებთან შეხვედრებს განაგრძობს პირველ არხს დღეს Deutsche Welle-ის წარმომადგენლები სტუმრობდნენ. გაიმართა შეხვედრა მენეჯმენტის წევრებთან. შეხვედრაზე პარტნიორობის სამომავლო გეგმები და სტრატეგია განიხილეს და აი გეგმა ერთობლივი მუშაობა სხვადასხვა მიმართულებით, მათ შორის ონლაინ მედიის კუთხით. განიხილება საზოგადოებრივი მაუწყებლის თანამშრომლებისთვის ტრენინგების შესაძლებლობაც არ არის გამორიცხული მაყურებლისთვის ერთობლივი ონლაინ პროდუქტის შეთავაზებაც. გერმანული მხარე საზოგადოებრივი ამჟამად ინოვაციებისა და ჯანმრთელობის მიმართულებით ორ პროექტს აწვდის. როგორც იცით, ჩვენგან ორ გადაცემას იღებთ, რომლის შესახებაც მაყურებლის შეფასებას ველოდებით, ისევე თუ მოსწონთ იგი როგორც ჩვენთან. ვიმსჯელეთ სხვა გადაცემებზეც, რომლებიც შესაძლოა მაყურებლისთვის საინტერესო იყოს. ვიცით, რომ ახლა ონლაინ სფეროში ახალი გამოწვევების წინაშე დგახართ, გვინდა ჩვენს გავხდეთ ამის მონაწილე. Deutsche Welle არის ნამდვილად სტრატეგიული პარტნიორი საზოგადოებრივი მაუწყებლის, მანამდეც იყო არაერთი თანამშრომლობა, თუმცა ახლა გადავედით ახალ ფაზაში, ასე ვთქვათ, სულ რამდენიმე დღეა ეთერში ჩაუშვით ორი ახალი გადაცემა, ერთი გახლავთ ტექნოლოგიების შესახებ, მეორე კი ჯანმრთელობის შესახებ, რომელსაც Deutsche Welle აწარმოებს, თუმცა ქართული თარგმანით. თბილისში დაფიქსირებული მავნებელი მწერი აზიური ფაროსანა აღმოჩნდა ინფორმაციას სურსათის ეროვნული სააგენტო ადასტურებს. მავნებლის გამოვლენის შემთხვევები ვაკის პარკში დაფიქსირდა. სპეციალისტები ამბობენ, რომ გამოდარების შემდეგ დედაქალაქის მასშტაბით განთავსდება სპეციალური ხაფანგები, მოხდება ტყე-პარკების გამოკვლევა, რათა დადგინდეს არის თუ არა აზიური ფაროსანა სხვა უბნებში. სააგენტოს წარმომადგენელთა თქმით, თბილისში აზიური ფაროსანა დასავლეთ საქართველოდან საავტომობილო ტრანსპორტის მეშვეობით მოხდა. ზურაბლი პარტია მოუწოდებს მოსახლეობას მავნებელს მექანიკურად ებრძოლოს და არ გამოიყენოს ქიმიური ნივთიერებები.
შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა დღის მომსახურების ცენტრში იმყოფებოდა ქართული ოცნების ვაკის მესამე ოლქის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი გიორგი ბირბიჩაძე პარლამენტის წევრ რატი იონათამაშვილთან ერთად. მაჟორიტარობის კანდიდატმა და დეპუტატმა ცენტრის ბენეფიციარებისგან არსებული პრობლემების შესახებ მოისმინეს ინფორმაცია და მათი გადაჭრის გზებზე იმსჯელეს. გიორგი ბირბიჩაძის თქმით მნიშვნელოვანია, რომ თბილისი ინკლუზიურ ქალაქად იქცეს და ამისთვის შესაბამისი ღონისძიებები განხორციელდება. მეხუთე მოწვევის საკრებულო საკმაოდ აქტიური იყო შეზღუდული შესაძლებლობის საკითხებზე მუშაობით და დარწმუნებულია, რომ მეექვსე კიდევ უფრო აქტიური იქნება. მისათვის აუცილებელი არის, რომ ჩვენ უშუალო კონტაქტი გქონდეს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებთან და მათ წარმომადგენლებთან. ჩვენ უნდა შევქმნათ ინკლუზიური ქალაქი, სადაც შშმ პირები ადაპტირებული იქნებიან და თანაბარობლებიანები იქნებიან ყველა ქალაქში მაცხოვრებლებისათვის. მასშტაბური გაფიცვა საფრანგეთში ქვეყნის პრეზიდენტის მიერ შრომის კოდექსში შეტანილ ცვლილებებს ათასობით სახელმწიფო მოხელე აპროტესტებს. პირველად მრავალი წლის განმავლობაში საფრანგეთის ლიდერის წინააღმდეგ ერთდროულად რამდენიმე პროფკავშირი გამოვიდა. გაუქმებულია ასობით ავიარეისი, დახურულია სკოლების შეფერხებით მუშაობენ საავადმყოფოები. როგორი ავითარება საფრანგეთის ქალაქებში და რას ითხოვენ მომიტინგეები, ნახეთ ლევან ახალაიას სიუჟეტში. ეს საფრანგეთის ქალაქი ნანტია. პროფკავშირების მოწოდებით ქუჩაში გამოსული ათასობით დემონსტრანტი ანტისამთავრობო ლოზუნგებს სკანდირებს. აქტივისტები საფრანგეთის პრეზიდენტის გეგმას აპროტესტებენ, რომლის მიხედვითაც სახელმწიფო სექტორში დასაქმებული 120,000-ზე მეტი ადამიანი უსამსახუროდ დარჩება. მომიტინგეებს შორის ბევრი სტუდენტია. ბევრი მათგანი აქციაში მონაწილეობას ვალდებულებად მიიჩნევს. ჩვენ სასწავლებელს ეს პირველ რიგში ეხება. ფაქტობრივად სასწავლებლის დაფინანსება 20%-ით შემცირდა. ამას უბრალოდ ვერ შევეგუებით. ადამიანმა მუშაობა დაიწყო აგვისტოში და სექტემბერში მას რეფორმის გამო უმუშევრად ტოვებენ. ეს უსამართლობაა. საპროტესტო აქციები მიმდინარეობს პარიზსა და ლიონშიც. პროფკავშირების გათვლით დემონსტრაციებზე 5 მილიონზე მეტი სახელმწიფო მოხელე უნდა მივიდეს. 9 პროფკავშირის მიერ ერთად გამოცხადებული გაფიცვის გამო საფრანგეთის აეროპორტებიდან ავიარეისების 30% გადაიდო. შეფერხებით მუშაობენ სკოლები და საავადმყოფოები. ჩვენ ყველაფერი გამოგვივა, რადგან გაფიცვა ყველამ ერთად გამოვაცხადეთ. ჩვენ ძლიერები ვართ მაშინ, როდესაც ერთად მოქმედებთ. ბოლო 10 წლის განმავლობაში საფრანგეთში 9 მსხვილ პროფკავშირს აქცია ერთობლივად არ გაუმართავს. მათი გაერთიანების მიზეზი ემანუელ მაკრონის გადაწყვეტილება გახდა, რომელიც სახელმწიფო მოხელეების სამუშაო ადგილების მკვეთრ შემცირებას და ხელფასების გაყინვას გეგმავს. როგორც მთავრობაში ამბობენ, ეს აუცილებელი ზომაა, რათა ეკონომიკა კონკურენტუნარიანი გახდეს. მე თავად ვარ სახელმწიფო მოხელე, ჩემი ოჯახი დასაქმებული იყო სახელმწიფო სამსახურში. ჩვენი რეფორმა არავითარ შემთხვევაში არ არის მიმართული სახელმწიფო სექტორის დისკრედიტაციისკენ. აღსანიშნავია, რომ საფრანგეთში შრომის კოდექსში ცვლილებების გამო საპროტესტო აქციები ფრანსუა ოლანდის პრეზიდენტობის პერიოდშიც არაერთხელ გაიმართა. გამოიღებს თუ არა შედეგს სახელმწიფო მოხელეთა პროტესტი დღეს, ეს ჯერ უცნობია. თუმცა ბევრი დამკვირვებელი ამბობს, რომ ამჯერად ემანუელ მაკრონს პროფკავშირების მოთხოვნის გათვალისწინება თუ არა, მათთან ერთად მოლაპარაკებების მაგიდასთან დაჯდომა მაინც მოუწევს. მოამბე 18 საათზე დღეს ამით დასრულებულია. გმადლობთ, რომ გვიყურებთ. დარჩით პირველ ახსნა.